მოგესალმებით საქართველოს დღეს 11 დეკემბერია უყურებთ კურიერს 8 საათზე. ევროსაბჭოს მინისტერიალის ფარგლებში შეხვედრებს განაგრძობს სტრასბურგში მყოფი საქართველოს იუსტიციის მინისტრი. პაატა სალია დღეს ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს თავმჯდომარეს მატიას გიომარის ხვდება. ქართველი მინისტრი უკვე შეხვდა მის მონაკოელ კოლეგასა და იუსტიციის საკითხებში სლოვაკეთის სახელმწიფო მდივანს. მხარებმა საომავლო თანამშრომლობის გეგმებზე ისაუბრეს. პაატა სალიამ ევროპელმა ალჩინოსნებს საქართველოს იუსტიციის სამინისტროს მიერ განხორციელებული რეფორმები და პრიორიტეტები გააცნო. გამოიხატა მზადყოფნა ერთობლივი ინიციატივების დანერგვის მიმართულებით. ოქროვის შეხვედრები გავუმართეთ სლოვაკეთის იუსტიციის სახელმწიფო მდივანთან და მონაკოს იუსტიციის მინისტრთან აღნიშნულ შეხვედრებზე ჩვენ ერთმანეთს გაუზიარეთ ინფორმაცია ჩვენი სამინისტროების შესახებ, ვისაუბრეთ იმ გამოწვევებზე, რომელიც დღეს მდგომარეობით არსებობს თანამედროვე მსოფლიოში და დავსახეთ ურთიერთთანამშრომლობის გზები. მე ჩვენი კოლეგები მოვიპატიჟე 2026 წლის ივნისის ფორუმზე, გაეროს ფორუმზე, რომელიც გაიმართება საქართველოში. სასიამოვნო იყო საქართველოს იუსტიციის მინისტრთან შეხვედრა. ჩვენ საშუალება გვქონდა გაგვევლო ჩვენი ქვეყნებისთვის მნიშვნელოვანი საკითხები, როგორიცაა პენიტენციური სისტემა, ფულის გათეთრებასთან ბრძოლა, სისხლის სამართლის ურთიერთდახმარება და სხვა თემები, რომლებიც მონაკოსა და საქართველოს აერთიანებს. ამგვარი ფორმატის შეხვედრები საშუალებას გვაძლევს ერთად ვიმუშაოთ და მხარი დავუჭიროთ ერთმანეთს. ძალიან კარგი შეხვედრა გვქონდა მინისტრთან 2026 წელს გაეროს სერვისების ფორუმზე თბილისში. მინისტრისგან მოწვევა მივიღეთ და მოუთმენლად ველით სამომავლო თანამშრომლობას. დაჩქარებული წესით დაამტკიცა პარლამენტმა უმაღლესი განათლების შესახებ კანონსა და მისგან გამომდინარე კანონ პროექტებში ცვლილებები. ქართულ ოცნებაში დარწმუნებული არიან, რომ სიახლე ქვეყანაში განათლების ხარისხზე მხოლოდ დადებითად აისახება. ცვლილებებთან დაკავშირებით ეჭვები აქვს ოპოზიციას. ახალი რეფორმა სახელმწიფო უნივერსიტეტებში ჩარიცხული სტუდენტების სწავლის სრულად დაფინანსებასა და ყველა უმაღლეს სასწავლებელში სწავლის ფორმატის შეცვლას ითვალისწინებს. სიახლე ეხება საჯარო სკოლებსაც, რაც 11 წლიან სწავლებაზე გადასვლას გულისხმობს. კანონ პროექტის განხილვა მოთხოვნილი იყო დაჩქარებული წესით და ეს არის მთავარი პრობლემა, ყველაზე აქტუალურ საკითხს დღესდღეობით საქართველოში, რომელიც უნდა ემსახურებოდეს განათლების ხარისხის მატებას და ზრდას ჩვენს ქვეყანაში, იმიტომ რომ ეს არის მთავარი გამოწვევა. ეს კანონ პროექტი სრულად არ პასუხობს ამ გამოწვევას. თითოეული ნაწილი უმაღლესი განათლების რეფორმის კონცეფციის ემსახურება ჩვენი მოქალაქეების, ჩვენი სტუდენტების ყოველდღიურობის გაუმჯობესებას. ეს შეეხება როგორც ინფრასტრუქტურის განვითარებას, ეს შეეხება ხარისხის განვითარებას, სწავლებისა და კვლევების ერთმანეთთან დაკავშირებას და ყველა იმ სიახლეს, რომელიც მომდევნო პაკეტების განმავლობაში, საკანონმდებლო ინიციატივების განმავლობაში ჩვენი მხრიდან იქნება მაქსიმალურად მხარდაჭერილი. საზოგადოების უფლებების დასაცავად და უკანონობის აღსაკვეთად გადადგმული ნაბიჯი, ასე აფასებს მმართველი გუნდი პარლამენტის მიერ კიდევ ერთ შეკრებებისა და მანიფესტაციების შესახებ კანონში ცვლილების მიღებას. განსხვავებული მოსაზრება აქვს ამავე თემაზე ოპოზიციას. სიახლის მიხედვით დგინდება ხელისუფლების შესაბამისი ორგანოს წინასწარი გაფრთხილების ვალდებულება, თუ შეკრება ან მანიფესტაცია ხალხის სამოძრაო ადგილას იმართება. ახლა დამტკიცებულ კანონში ასევე ნათქვამია, რომ თუ აქცია რეალურ საფრთხეს უქმნის საზოგადოებრივ უსაფრთხოებასა და მართლწესრიგს, სახელმწიფო ხელისუფლების შესაბამისი ორგანო უფლებამოსილი იქნება შეკრების მონაწილეებს ალტერნატიული ადგილი მიუთითონ. არ უნდა მიცეთ საშუალება რადიკალურ ჯგუფებს, რომ ასე ვთქვათ, ხელი შეუშალონ ჩვენს თანამოქალაქეებს ნორმალურ ცხოვრებაში, იგივე იყო გზის გადაკეტვაზეც, სანამ არ გამოვკაცრეთ კანონი, მანამდე 10-15 ადამიანი კეტავდა ქუჩას და სერიოზულ დისკომფორტს უქმნიდნენ მოქალაქეებს. ამ შემთხვევაში ხა ტროტუარების სტრატეგია აირჩიეს, ეგრეთ წოდებული ტროტუარების და შესაბამისად, რა თქმა უნდა, როდესაც ხა ხელოვნურად რაღაცა უნდა გადაკეტო, როდესაც ხალხის რაოდენობა არ არის საკმარისი, ამის საშუალება არ უნდა მიეცეს არავის, თორე ხა თუ საკმარისი რაოდენობა იქნება, რა თქმა უნდა, ჩვეულებრივად შეათანხმებენ, აიღებენ ნებართვას და პრობლემა არ იქნება არანაირი. გამერთებუხლი ამბობს, რომ მშვიდობიანად შეკრების შესაძლებლობა ყოველგვარი გაფრთხილების გარეშე აქვს საქართველოს მოქალაქეს. რა თქმა უნდა, მსგავსი ცვლილებები ყოველთვის ახდენს გავლენას საერთოდ ქვეყნის რეპუტაციაზე და რა თქმა უნდა, მოქალაქეების განცდაზე, რომ ამ ქვეყანაში თავისუფლად აზრის გამოხატვის შესაძლებლობა აღარ არსებობს. როდესაც შენ ხარ ისეთ უმცირესობაში, რომ არათუ თქვათ გზის გადაკეტვა არ არის საჭირო,
საავტომობილო, არამედ ფეხით მოსიარულეთა სავალი ნაწილიც კი არ უნდა გადაკეთო და შენ გინდა რომ თავს მოახვიო სხვა ადამიანებს ის კომფორტი შეუქმნა და ამით შეაწუხო საზოგადოება, ეს აჯდება არავითარ კონვენციებში და არავითარ ადამიანის უფლებებში. 36 მილიარდ 285 მილიონი ლარი ქვეყნის მთავარი ფინანსური დოკუმენტი დამტკიცებულია. მომავალი წლის ბიუჯეტში ძირითად პრიორიტეტებად ჯანდაცვა, თავდაცვა და უსაფრთხოება, ასევე სოციალური პროექტები სახელდება. გათვალისწინებულია პენსიების მატება, მათ შორის მაღალმთიან დასახლებებში, ასევე საჯარო სკოლების ადმინისტრაციული პერსონალის, ექიმებისა და მანდატურების ხელფასების 20%-იანი ზრდა. ანაზღაურება 10%-ით გააზრდებათ პოლიციელებსა და ჯარისკაცებს. ეს არის მაქსიმალურად დაბალანსებული ქვეყნის მთავარი ფინანსური დოკუმენტი, რომელშიც ეთმობა ადგილი ერთი მხრივ, რა თქმა უნდა, სოციალურ მიმართულებას, შესაბამის სოციალურ პროექტებს, ჯანმრთელობის დაცვის საკითხებს, ისე ინფრასტრუქტურულ პროექტებს და რა თქმა უნდა, ასევე არის ყურადღება გამახვილებული თუნდაც თავდაცვისა და უსაფრთხოების სფეროზე. ასევე რა თქმა უნდა, საგულისხმოა, რომ 2026 წლის ბიუჯეტი უკვე ითვალისწინებს შესაბამის გარანტიებს იმისათვის, რათა მათ შორის უმაღლესი განათლების რეფორმა იქნეს მაქსიმალურად ეფექტიანად წარმართული. ევროკავშირის სახელმწიფოებს სულტოლვილების ხელახლა მიღებაზე უარის თქმის გამო ჯარიმები დაეკისრებათ. საიმიგრაციო რეგულაციების ახალი პაკეტის ფარგლებში ცვლილებების შესახებ ინფორმაციას ტელეგრაფი ავრცელებს. გამოცემა წერს, რომ მთავრობებს, რომლებიც უარს იტყვიან თავშესაფრის მომთხოვნთა მიღებაზე, ერთ პირზე 20,000 ევროს ოდენობის ჯარიმა დაეკისრება და ის იმ წევრ სახელმწიფოებს გადაეცემა, რომლებიც მზად იქნებიან სქემის ფარგლებში ახალი მიგრანტები მიიღონ. ტელეგრაფის მონაცემებით, ბრიუსელის ეს ნაბიჯი სავარაუდოდ კამათის მიზეზი გახდება, რადგან ავსტრია, ბულგარეთი, ხორვატია, ჩეხეთი, ესტონეთი და პოლონეთი უკვე ცდილობენ, რომ ამ სქემიდან თავის დაღწევის ნებართვა მოიპოვონ. ევროკავშირის ახალი საიმიგრაციო ზომების გამო ბრიუსელის წინააღმდეგ აჯანყება გამოაცხადა ვიქტორ ორბანმა. ნიღაბი ჩამოხსნილია, ბრიუსელმა გადაწყვიტა, რომ ივლისიდან უნგრეთმა ან ევროკავშირის სხვა ქვეყნებიდან მიგრანტები უნდა მიიღოს, ან მათი შენახვის ხარჯები გადაიხადოს. ყოველწლიურად იმდენს, რამდენსაც კომისია გადაწყვეტს, წერს უნგრეთის პრემიერ-მინისტრი და ამბობს, რომ ამ ქმედებებზე მხოლოდ ერთი პატრიოტული პასუხია და ეს ამბოხია. უნგრეთის პრემიერი პირობაზდებს, რომ მისი მთავრობის პირობებში ვერც ერთი მიგრანტი უნგრეთში ფეხს ვერ დადგამს. ორბანი ქვეყნის შიგნით არსებულ მდგომარეობაზე საუბრობს და განმარტავს, რომ ბრიუსელის ადგილობრივი აგენტები უნგრეთში მზად არიან ზურგში დანაც ჩაარტყან უნგრელ ხალხს და კომისიასთან მიგრანტების მიღებაზე გარიგება დადონ. და კვლავ საქართველო და კიდევ ერთი ახალგაზრდული პროექტი რუსთავში. ქალაქის მერია რუსთავის ახალგაზრდობის სასახლეში სამოქალაქო განათლების კლუბის ჩამოყალიბებას აანონსებს. პროექტი რუსთავის სკოლებისა და პედაგოგების ჩართულობით ხორციელდება. კლუბის შექმნამდე პროექტის მონაწილე ახალგაზრდები სამაგიდო თამაში მედიატორი ჩაერთვებიან, რომლის მიზანით სამოქალაქო პასუხისმგებლობის ამაღლება. ახალი კლუბი მსურველების რეგისტრაციის დაწყებას გაზაფხულისთვის გეგმავს. სამოქალაქო კლუბის ჩამოყალიბება, რომელიც მედიატორის სახელით იქნება მომავალში, წამოვიდა სკოლიდან, ახალგაზრდები იყვნენ განსაკუთრებით ჩართული პროცესში და მომავალში უკვე გაუზიარებენ სამოქალაქო კუთხით სიახლეებს, იმ ცოდნას, რომელიც აუცილებელია ძლიერი სამოქალაქო სექტორის შესაქმნელად ჩვენს ქალაქში. საინიციატივო ჯგუფ მედიატორის და რუსთავის მერის ერთობლივი მუშაობით შეიქმნა ახალი პროექტი სამოქალაქო კლუბი, რომელიც სულ მალე ახალგაზრდობის სასახლეში დაიწყებს ფუნქციონირებას და ძირითადად გათვლილი იქნება ახალგაზრდების მოქალაქეური პასუხისმგებლობის ამაღლებაზე, მოხალისეობრივი საქმიანობის პოპულარიზაციაზე. თბილისში სახელმწიფო განათებების მონტაჟის ბოლო ეტაპი მიმდინარეობს. ქუჩებში, პარკებსა და სკვერებში ილუმინაციები და დეკორაციები უკვე დაკიდეს. ასევე სრულდება მთავარი ნაძვის აწყობა პირველი რესპუბლიკის მოედანზე. საერთო ჯამში სახელმწიფო განათებები და კონსტრუქციები დედაქალაქში 90-მდე ქუჩასა და 30-მდე სკვერში მოეწყო. პროცესში ყოველდღიურად ჩართული იყო თბილსერვის ჯგუფის 250-ზე მეტი თანამშრომელი და 40-მდე სპეცმანქანა. 12 დეკემბერს თბილისი ემზადება სახელმწიფო ნაძვის ასანთებად. ცენტრალური ნაძვის მდებარეობს რესპუბლიკის მოედანზე. მასთან ერთად აინთება თბილისის მასშტაბით 10-ვე რაიონში 90-მდე ბაღსკვერი და ქუჩა. გარდა ამისა, ეხლა ბოლო შტრიხების დარეგულირება, დაბალანსება, გასწორება მიმდინარეობს, რომლის შედეგადაც თბილისი იქნება ისეთივე ლამაზი და განათებული, როგორც ევროპის წამყვან დედაქალაქებში გვინახავს.
ბოლოს ერთი განცხადება საზოგადოების მხარდაჭერა სჭირდება დავით ჭრელაშვილს 40 წლის მამაკაცი პანკრეასის აუთვისებიან სიმსივნეს ებრძვის. რამდენიმე ქიმიოთერაპიის კურსის შემდეგ მის გადასარჩენად ამ ეტაპზე საჭიროა თურქეთში ძვირადღირებული სამედიცინო პროცედურები და $37,000 მობილიზება. დახმარების მსურველებს თანხის ჩარეცხვა მითითებულ საბანკო ანგარიშებზე შეუძლიათ. ეს იყო დღეს კურიერის პირველი გამოშვება.